Ყოველი სამუშაო დღე ასე იწყება. Სპეციალური აპარატურით აღჭურვილი ექსპედიციის წევრები დილის 7 საათიდან საცალფეხო ბილიკებით მუცოს კომპლექსისკენ მიდიან. Სამუშაოები ერთდროულად სხვადასხვა მიმართულებით მიმდინარეობს. Ადგილზე მუშაობენ ტოპოგრაფები. Ისინი ზუსტად გამოსახავენ რელიეფს. Პარალელურად ჩამონგრეულ კოშკებს სურათებს უღებენ. Კომპლექსის სხვა ნაწილში რესტავრატორები დაზიანებების ხარისხს ადგენენ. Რეაბილიტაციის ფარგლებში უნდა გაკეთდეს საბაგირო და მცირე სიმძლავრის ჰესი. შუა საუკუნეებით დათარიღებულ მუცოს ხელოვნებად მცოდნეებიც სწავლობენ. Მუცოზე შეიძლება ვთქვათ, რომ უნიკალურია. Იმ თვალსაზრისით, რომ ადგილმდებარეობა განსაკუთრებული და მისი განლაგება ძალიან შთამბეჭდავი. Ასექვია დღეს სოფელი, მაგრამ მისი აგებულებით ჩვენ თავისუფლად შეიძლება ვთქვათ, რომ ეს იყო ქალაქური ტიპის დასახლება. Ჩვენ გვინდა თანმიმდევრულად აღვადგინოთ მუცო. Პირველ რიგში დაზიანებული ავარიული ნაწილები გავამაგროთ, შემდეგ თანმიმდევრულად დანარჩენი კომპლექსის სხვა ნაწილები და ამავე დროს პარალელურად ფიქრობთ შევადგინოთ პროგრამა. Ათა მოხერხდეს მოსახლეობის დაბრუნება ადგილზე. Მუცო დაახლოებით საუკუნის წინ დაცარიელდა. ქვეყნისთვის სტრატეგიული მნიშვნელობის მქონე სოფელში დღემდეა შემორჩენილი საყოფაცხოვრებო და საბრძოლო დანიშნულების კოშკები. Კომპლექსში მდებარეობს მთავარანგელოზის სალოცავი და საფიხნო, ადგილი სადაც ხევისბერები და სოფლის თავკაცები მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს იღებდნენ. Ეს კი სარკოფაგების ტერიტორიაა. Სნეულები აქ თავისი ფეხით ამოდიოდნენ და სიცოცხლის ბოლო დღეებს სიმარტოვეში, სწორედ ამ აკლდამებში ატარებდნენ. Შემოსასვლელი აი ეს ერთი სარკმელი იყო, თუმცა აქედან უკან არავინ გადიოდა. 6 კვადრატული მეტრის ფართობში დღემდეა შემორჩენილი უძველესი მუცოელების სხეულის ნაწილები, მათ შორის აი ეს ერთ-ერთი თავის ქალაც. Ექსპედიციას სამშენებლო კომპანია არსი და თბილისი ბანკი აფინანსებენ. Პროექტით კულტურის სამინისტროს დაინტერესდა. Რეაბილიტაციის გენერალური გეგმა მოსამზადებელი სამუშაოების შემდეგ შედგება. Გადამოწმებული ანაზომების და ფოტოფიქსაციის, ვიდეოფიქსაციის საფუძველზე ნოემბრის ბოლომდე დამუშავდება პროექტი, რომელიც საჭიროა მუცოს თავიდან ბოლომდე რეაბილიტაციისთვის. Აღდგენის შემდეგ მუცო პირვანდელ სახეს დაიბრუნებს. პროექტის ავტორები ფიქრობენ, რომ დაცარიელებულ სოფელში ისე ვიცხოვრებენ ხევსურები და პირიქითა ხევსურეთის ერთ-ერთ ულამაზეს სოფელში ტურიზმის განვითარდება.